გამარჯობა, მე ვარ ნაჭელაია და დღეს წარმოვიდგენ ჩემოცანას ჯიჰო ვემიდება. ესე იგი, პირველ რიგში წავკითხოთ რა არის ამოცანის შინაარსი. ჯიჰო ვემიდება არის მექანიკური სათამაშო, რომელიც შედგება ორი ჯოხისგან, ერთ ჯოხს აქვს ამოჭრილ ნაწილების სერია და მის ბოლოში პროპელერია გამაგრებული. როდესაც ხის ჯოხს დაუსვამთ მეორე ღრუნებიან ჯოხს, პროპელერი იწყებს ბრუნვას ასენტ, მოვლენა და გამოიკვლია სხვადასხვა პარამეტრები. Ese que chan que van con la agenda que tavian aqtsa movenas, shemdeb ulaparakeb didi satamashos konstruktsiaze, anu rogon daavatsa titani satamasho, shemdeb ulaparakeb am chen eksperimentuli khalsatsos aqtseraze, mere ulaparakeb didlebze romelits visman chem eksperimentashi, shemdeb eksperimentul shedegebs aqtser da tsvis sva sva parametrs da shavezlebi rom aqtsera daqvilebi titavli es eksperimentuli shedegi. Და ბოლოს შემდეგ ვისაუბრებთ ბუზნის ტრაექტორიაზე, რომელიც არის ელიფსი და პროპელერის მაგნებელ მომენტზე. საბოლოოდ გამოვიდოდ დასკვნას. ასე იგი, პირველ რიგში, როგორც ხდება მოვლენა, როდესაც ჯოხს გადაუსვამთ ჩაღმავებებზე, ეს არის ჩაღმავებებიან ჯოხი ჰორიზონტალურად, იქნება რაღაც ჰორიზონტალური ძალა, იქ დაინახავთ და არის ერთ-ერთი ძალა. ხოლო თითის გაყოლებაზე ჯოხთან ერთად იწვევს ჰორიზონტალურ ძალის გაჩენას, რაღაცა ფაზი წარმოსულებული. ეს ფაზა უბრალოდ იმიტომ გვაქვს, რომ გეომეტრიულად, როდესაც პირველი ჩამოევაში მეორე ის უბრალოდ იყვება და რამდენიმე წამით უკან იმეორებს იგივეს. და შედეგად ბუსმანი იწყებს მოძრაობას, როგორც ხედავთ, და ტრაექტორია მისი იქნება ელიფსი და პროპელერი იწყებს ბრუნვას. ასე იგი, როგორ ავაწყოთ ეს თვითონ დიდის სათამაშო? პირველ რიგში ხე უნდა იყოს გამხმარი და უნდა ცდებოდეს. ეს იმის გამო გვაქვს, რომ თვითონ ის ელასტიურობა უსაყოფელია და თანაგრა დაშორებული ჩაღმავებები უნდა იყვნენ იგივე პარამეტრების. ლურსმანმა არ უნდა იმოძრაოს, რომელსაც ჩავაჭედებთ ესე მართობულად. ეს ორი პირობა იმისთვის არის, რომ სათამაშო იყოს შედარებით სტაბილური და პროპელერის ფერის რადიუსი უნდა იყოს მეტი ლურსმის რადიუსზე. ეს რატომ? იმიტომ რომ როდესაც ლურსმანი ჩამოეცნო პროპელერს, მათ შორის ხალხის კოეფიციენტი არ უნდა იყოს ძალიან დიდი, იმიტომ რომ შესაბამისად დაპირდება და ასევე პროპელერს შემდეგ ექნება MG რაღაცა მაგნებელი მომენტი, რომელიც ძალაც იქნება MG. და პროპელერი უნდა იყოს წყალი და მისი ხვრელი უნდა იყოს მასათა ცენტრში, ეს ცენტრში, იმიტომ რომ ისა წყალდება. როგორ მოქმედებს ესე იგი ლურსმის ტრაექტორია პროპელერზე? პირველ რიგში წარმოვიდგინოთ, რომ ეს თეთრი რაღაც არის პროპელერის ხვრელი, ქრის ჯოხი, თვითონ არის ლურსმანი. როდესაც გავამოძრავებთ ამ ლურსმანს რაღაცა მიმართულებით, ვერტიკალურად და წარმოვიდგინოთ, გვაქვს n რეაქციის ძალა, n ხალხური ძალა და n ძივე პროპელერის n. და როგორც ხედავთ, იქ არის ეფსილონი უდრის მომენტი გაყოფილი ინერციის მომენტზე და თუ როცა გავამოძრავებთ ამ ჯოხს, დავინახავთ უფრო სწორად ლურსმანს, დავინახავთ, რომ ძალათა ტოლფრენდის მიმართულება არ იცვლება. შესაბამისად, ლურსმის მოძრაობის მიმართულება ემთხვევა პროპელერის მოძრაობის მიმართულებას და ასევე არის უცვლელი. ეს არის ჩვენი ექსპერიმენტული დანამდარი. როგორც ხედავთ, ჩაღმავებიანი ჯოხი არის გამოგებული და მასზე არის სილიკონის ჯოხი გამოგებული. ეს სილიკონის ჯოხი იმიტომ გამოიყენება, რომ ზოგადად ამ ადამიანს უჭირავს ხელში ეს სათამაშო და ექსპერიმენტული შედეგებისთვის შეეცადა, რომ უფრო სილიკონი გამოიყენებინა. შემდეგ სათამაშოს პარალელურად არის მოძრავი ვაგონი, რომელიც არის რელსზე და რელსი მოძრავს მუხლალივის სისტემით, აი იქ არის შეერთებული. ეს მუხლალივის სისტემა, რა თქმა უნდა, სხვა ძირში გადაგვაძლევს, რომელიც არის თვითონ ძრავიდან გამომდინარე და მეტალის და სილიკონის ჯოხი არის მიმაგრებული ვაგონზე და მოქმედებს ჩაღმავებებზე. ანუ რატომ არის ეს მართობლად? იმიტომ რომ ადამიანს ერთხელში უჭირავს ეს სათამაშო, მეორე თი მართობლად ჯოხს ამოძრავებს და სილიკონი ვიხმარით როგორც თითის მაგალითი და თვითონ ეს ჯოხი არის მეორე ჯოხი, რომელიც ამ ჩაღმავებში გადის. და რელსის ბოლოში არის მოძრავი სენსორი, ის ლურჯი რაღაცა, რომელიც ვაგონის ტრაექტორიას აღწევს. შემდეგ ეს არის დიდლები, რომელიც გამოიტანენ ვაგონის ჩასაისე ოთხი. აქედან დიდლი პირველი და დიდლი მეორე არიან იგივე პარამეტრების ჩამოება ხაში, მათი ჩამოებებს ისინი იგივე მანძილი ორ ჩამოება შორის არის იგივე და მას არის იგივე. თუმცა გლუვი არის დიდლი ორი შედარებით როგორც ხედავთ ფოტოზე და კიდევ დიდლი სამ და დიდლი ოთხი, რომელსაც ჩამოება შორის მანძილი უფრო მეტი აქვს ვიდრე წინაურს, თუმცა ხაშებიც ცვალებადი არის. ესე იგი, პირველი ექსპერიმენტი რომ ჩავატარეთ, მე გავიგე ესე იგი ვაგონის კუთხური სიჩქარის და რას გამოიწვევდა პროპელერის კუთხური სიჩქარეზე. და მივიღეთ, რომ 120 რადიან წამანდეც არ არის მისული, რომ 120 რადიან წამანდეც არის მისული, მაგრამ მისი დამყარებული სიჩქარეები, ეს არის პროპელერის დამყარებული სიჩქარეები. რა თქმა უნდა, ყოველ დამყარებული სიჩქარე, მაგრამ ამ დამყარებული სიჩქარეებს აქვს თავიანთი მაქსიმუმი და გადიან მას ექსპონენტაზე. თუმცა 120 რადიანი წამი რომ არის, მაშინაც კი არ გადის ეს ექსპონენტაზე.
Zustad is damp is a rat experiment what down in a hetrum, tutorial, yes, shamotary, perimetry, etino reserve, not a big one. Shandak put his SRS roll, put his down, is a bull of a rose, SS put his hair at home, or his ordinate in Hela. The Tavia for now, if I have a box, I'm going to use a little dirty, I use his first period, and I wrote some of his brunas, Maria is wagon is her period, but I have a proper period. Elixir was an athletic gun with a proper is. Gracias.